მოვიდათ ჩვენი შეხვედრისტრო. მოგეხსენებათ, დღეს არის პარასკევი, 17:22 წუთი, ცოტა დავაგვიანეთ ხომ გადაცემის დაწყება. ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ გვისმენთ, მადლობა, რომ გვიყურებთ, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე შეგიძლიათ ესტუმროთ Facebook გვერდს, რადიო არ დაიდარდო და ლაივში, აი ესე დატკბეთ ჩვენით. ახლა მზურს არ მოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმრები, დღეს ძალიან საინტერესო გადაცემა გველოდება წინ და რასთავარია საინტერესო სტუმრები გვყავს. რაც ყველაზე საინტერესოა ის არის, რომ გოდერძიშვილები გვესტუმრენ. თქვენთვის ყველასათვის საყვარელი მომღერალი მუსიკოსი ტატო გოდერძიშვილი და მშვენიერი უნიჭერესი ქალბატონი, არტ თერაპევტი, მსახიობი, პედაგოგი ქალბატონი ია გოდერძიშვილი. მოკლედ მივესალმები ორი გოდერძიშვილი და ერთი მელიქიშვილი. საღამომშვიდობის, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. როგორ ვართ, როგორ განწყობაზე ვიმყოფებით? მოგესალმებით, გულითა და სულით, როგორც ყოველთვის გისურვებთ წარმატებებს. ეს საცვალეები რატო გიკეთე, ახლა მითხარი? ზეა ჩვენთან სტუდიაში. მაწუხებ ცოტა და მაგიტომ გავიკეთე. თვალები, ხო, კარგი, არა გიხდება და იმიტომ. უცბად გამოვიხედე და რაღაცა არ ველოდი. არაფრის. აი ეს კომპლიმენტით დავიწყეთ მოკლედ ჩვენი გადაცემა. ქაბატო ია, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მინდა აღვნიშნო, პრინციპში უკვე აღვნიშნე ის, რომ თქვენ მზადებით არტ თერაპევტი, მსახიობი, პედაგოგი და რასთორე პირველად სტუმრობთ, არ დაიდარდოს ხომ ასეა? ასე რომ კიდევ ერთხელ მადლობა და საკმაოდ საინტერესოა დღეს თქვენი სტუმრობა ჩვენს ეთერში და მოდი დავიწყოთ იმით, რომ ორივე გოდერძიშვილი და აი რა ნათესავები ხართ თუ უბრალოდ ასე აღმოაჩინეთ ერთმანეთი ორმა მოგვარე ადამიანმა? პირველ რიგში დიდი მადლობა თაკო, რომ მოგვიწვიეთ, პატივი დაგდეთ. ფეხბედნიერი ყოფილიყო ჩემთვის და ტატო ხშირად არის აქ და ბედნიერება შემოგვეტანოს. კი, ტატო შემოივლის ხოლმე. სულ კარგი სტუმრები ყოლოდნენ, ძალიან კარგი გადაცემა გაქვთ, ყოველთვის ვუსმენთ თქვენი ერთგული მაყურებელი, მსმენელიცა ვართ მაყურებელი. კი ბატონო მაყურებელი. რაც შეეხება ჩემი და ტატოს ბიძაშვილობას, ჩვენ კახელები ვართ ორივე, მე უფრო ქიზიყელი, ტატო კახელი. ნახევრად ქიზიყელი მე. ნახევრად კი დედა ყავს. დედა ყავს ბოდბელი. ბოდბელი, მე ვარ მაღაროდან, ვამაყობრო, ვარ ქიზიყელი და საერთოდ იმ კუთხიდან წარმოშობილი, იმიტომ რომ ძალიან ისეთი. მე ძალიან მეყვარს კახეთი, ბებია მყავდა კახელი, სხვა ყოველს აღნიშნავ ხოლმე, ძალიან მეყვარს კახელები და კახეთი. და ტატომ და მე ერთმანეთი გავიცანით ბატონ ბაღაშვილების გადაცემაში, გია და ჯემალ ბაღაშვილების გადაცემაში, სტუმრად იუმორინაში, სადაც ორივე ერთ გადაცემაში მიგვიწვიეს და იმის მერე მეგობრობთ, ძმობთ. მოკლედ აი ესეთი წარმატებულები ხართ, ძალიან გოდერძიშვილები, ასე ვიტყოდი მე. და დაიწყო თქვენი მეგობრობა, ასე ვთქვა. ეს მარტო მეგობრობა არ არის, ეს უკვე ოჯახის წევრობა, რაც ჩემსა და ტატოს ოჯახს შორის არსებობს, დიახ. და ჩაიწერა ერთობლივი სიმღერაც ხო ამ ყველაფერთან ერთად, რომელსაც ჩვენ გადაცემის ბოლოს უკვე თავისთავად დავაპრემიერებთ, გავაჟღერებთ ჩვენს ეთერში და ნუ დღევანდელი დღიდან ჩვენს მსმენელს ეკნებ საშუალება იმისა, რომ მოითხოვოს ეს სიმღერა თხოვნების განმავლობაში, მოისმინოს და ისე ამოვნოს. ესე იგი, როგორც უკვე აღნიშნეთ, არტ თერაპევტი და მსახიობი, პედაგოგი, თქვენ ტელევიზიაშიც მუშაობდით რაღაც გარკვეული პერიოდი და აი მე მინდა თუნდაც ეს ტელევიზიის პერიოდი გავიხსენოთ სავით და რამდენად გენატრებათ დღეს? ძალიან გენატრებათ, იახ. ახლა ვინც სახიობობა გავლილი აქვს და იცის და მტვერს რომ შესრულდასო. კი, ჩემთვის წარმოდგენელია ხა ამ სტუდიის გარშე ცხოვრება და მაგიტომაც გეკითხებით, როგორ შეიძლებათ აი წლებს. სცენის მტვერს რომ შეისუნთქავს ადამიანი, უკვე სცენას ვერ თმობს და ასია ტელევიზიაც, ერთი გადაცემის მერე უკვე გინდა და გინდა, გენატრება და გენატრება, დიახ. მოხდა ისე, რომ მქონდა მე მუსიკალური გადაცემა, რომელსაც ერქვა ქალაქური სიმღერა ია გოდერძიშვილთან ერთად. საკმაოდ რეიტინგული გადაცემა იყო ეს გადაცემა, გადიოდა იყო ქართულ არხზე, გადიოდა და მომყავდა სტუმრები, როგორც გამოჩენილი, ისე ჩრდილში მდგომი, ანუ კულვარებში მყოფი ნიჭიერი ადამიანები და მათ მე ასპარესზე ვაჩვენებდი და წინ გზას ვუკვალავდი.
ამ გადაცემაში მყავდა ასევე ტატოც მოწვეული, რა თქმა უნდა, ეს ტატოს პოპულარობა არაკლია, მაგრამ მე ტატოს ვოკალი არაკლია, ეს უნდა ვთქვათ ხოლმე, იმიტომ რომ ანგრევს აკეთლებს და მე აღარ მინდა რომ ამანი მოდა რომ სასწაული. უკან წადი უკანო და ამის წინ გადაცემაში რომ მოვედი, უნდა გავიხსენა და უკან წადი, იმიტომ რომ ახლა რომ ღეროდი, ისკაჟენია მოკო. ხო, ისკაჟენია, ხა შენ. უკან წადი, მივედი კედელთან და კიდე მეუნება უკან წადიო და სადღა წავიდე გადავანგრიო ეს კედელი. ტატო განგრი ან არ დაიდარდოს ეზოდან იმღერე ხოლმე და ჩვენ გავიგებთ ხო? სხვათა შორის მაგის თაობაზე ერთი კურიოზი მინდა გავიხსენო ამასინათ. ზაზა სტუდია ყველამ ვიცი და ერთი ძალიან კარგი ადამიანი მეორეს აწერინებდა სიმღერას და მაღლა აიწე და სადღა მაღლა არ შემიძლია და რო გავაღეთ კაბინის კარები ფეხის წვერებზე დიდგან. საინტერესო ისტორია არის. ძალიან მაგარი. კიდე კაირო კიბი არის ეს. სხვათა შორის არის კიდე ამბობენ ხოლმე რომ ზოგს აქვს ისეთი სტილი სიმღერის ჩაწერის დროს რომ აი გვერდულად რომ მღერის. გვერდული მანერა. რა თქმა უნდა ყოველას თავისი სტილი აქვს და თავისი მიმდევრო. მაგრამ ტატუ აშკარად სხვა უბნიდან უნდა გვაძლევდეს ხმა. იმიტომ რომ ძალიან რთულია, მე მახსოვს ერთ-ერთ რესტორანში სადაც მუშაობდი, ტატო იყო იქ მიწვეული სტუმრად და ნუ რაღაცა ერთი სიმღერა უნდა ემღერა და ნუ იქ დინამიკები რამის დასკდა, გასკდა და მე საერთოდ დავტოვე დარბაზი. ატოს მიკროფონი არ ჭირდება. მე ამას ყოველთვის ვიძახი, ამას და რამდენჯერ შუა სცენაზე მოусროლია ესე მიკროფონი და გაუგრძელებია სიმღერა და მე ვფიქრობ, რომ ჯობია რომ უკვე დავიგეთ, რომ აქვს ეს ვოკალური მონაცემები, ცოტა ხმას დაუწიეთ, ატო. აღარ გვინდა. იმიტომაც ვარ ყოველას განსხვავებული, რომ ზუსტად ესეთი რო ვარ. ეხა ყველა თუ დაუწია ხმას, მაშინ ვეღარ განასხვავებ, ვეღარავის ხო. არა, შენ ხმას უკვე მიხვდება. ხა ვინც გიხსნა ზოგი ესე მღერის ძლიერა, ზოგი ცოტა სუსტად. თავარი აგრძნობა იყოს. თავარი მაინც გრძნობა. განასხვავო ერთი მომღერალი მეორისგან. კი, არა, ტემბრით ისედაც მიუხვდებით, ასე რომ აღარ გინდა. მაგრამ მობა წეღან ვერ მოვასწარი, მაგრამ აქედან მინდა მივესალმო ყველა იმსმენელს, რომელსაც განსაკუთრებულად და გულიანად უყვარს რადიო არდაიდარდო. ასევე მინდა მივესალმო რადიო არდაიდარდოს ყველა იმ ადამიანს, ვინც დასაბამიდან ამ რადიოსი გვერდში უდგა და განსაკუთრებით მინდა გამოვყო ჩემი თაკო, ასევე ბატონი გიორგი, ასევე ჩემი ლაშა. ძალიან ძალიან ბევრი ადამიანია. და ლევან გულბათაშვილს. ლევან გულბათაშვილს მოვეფერო. მინდა აღნიშნო, რომ თვითონ თქვენთანაც მოკლედ არ მინდა არავინ გამოვყო რა განსაკუთრებით. ლევანი მსასწაულად დაგახასიათეთ, ანუ მე უკვე ვიცოდი თუ როგორი ბრძანდებოდი თავ, ანუ უკვე წარმოვიდგინე ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ლევანი მისაუბრა თქვენზე რამოდენიმე დღის წინ, აი სასწაულად რაღაცა ერთი ნახევარი საათის განმავლობაში გახასიათებდათ, როგორი ნიჭიერი ბრძანდებით, როგორი წარმატებული და როგორი კარგი ქალბატონი, ასე რომ ლევანს დიდი მადლობა, რომ დღეს აი შედგა ჩვენი ასე ვთქვათ მეგობრობის დასაწყისი. ეს აუცილებლად შედგებოდა, მინდა დავამატო, აი წეღან ბატონი. ეხლა იტყვისით, მე ვიცი არის ეღარო ბატონ გიორგისაც, იმიტომ რომ ეს სიმღერა მე მოტანილი მქონდა უკვე დიდი ხნის წინ. არაპატრის. ეს თუ ხვალე, უნდა შემდგარიყო უბრალოდ იამა და ამ შემთხვევაში ლევანმა დაგვაჭრა. ლევანმა იმდენად კარგა და ლამაზად დაახასიათა ქალბატონი, რომ უკვე ინტერესი ჩემი მხრიდან გაჩნდა და მაგისტორმაც ასე რომ კარგი ტატო, ნუ გეწყინებ და ერთს დავამატებ. დღეს ემიგრანტებმა დამირეკეს დილით, რომ მივწერე რომ ცაზე სულ გისმენენ ისინი და ძალიან ბედნიერები არიან თქვენი გადაცემებით და იტალიიდან დამირეკეს რომ აუცილებლად მოგისმენთო გეთაყვანებით და თაკოს ჩვენგან დიდი მოკითხვა გადაეციო და ერთ-ერთს მათგანს თვარაძე სოფოს დაბადების დღე აქვს და მივულოცოთ აქედან და მალე საქართველოში დაბრუნება ვუსურვ. კი ბატონო. ყოველ ემიგრანტ სოფოს მივულოცოთ იუბილე დაბადების დღე და ერთ განსაკუთრებულ სმენელს კიდე მინდა და ჩვენს თაყვანის სმენელს და ძალიან მაგარ ადამიანს ხა არა ამ შემთხვევაში ბატონი უნდა ვახსენო, ბატონ ილიას მინდა მოვეფერო აქედან და ძალიან დიდი მადლობა მისი ასეთი გამორჩეული სიყვარულისთვის და თაყვანისცემისთვის და აქედან გესამბები ჩემო ილია, მაგარი ადამიანია ძალიან. სხვათა შორის ბაკურციხელია.
I was able to get a little bit of a Parari sadvili, albe dame takhmevit. Zalien kargat mesmis da ratomats sketqvit. 11 tseli viqavi akidan chemi kveqnidan tsasuli Moskovshi, shemdeg tsantsanakhivari am 11 tsilidan. Chota akhos visaubret tato. Khalak Kievshi danacheni es periodi tseltsanakhivari vichqori marto khalak Kievshi tkoda, am 11 tsis gamolobashi vichqorobdi Moskovshi, Rusetshi viqavi da ikit moqvatseobdi da ai zalien kargat mesmis tu ras გძნობენ ჩვენი ამ შემთხვევაში ემიგრანტები. Კატო და ამ სამშობლოდან მოშორებული ხალხი. შენი გაატარე ემიგრაციაში, ახლა თუ გაგჩენია სრული იმისა, რომ კლავაც მსგავსი ნაბიჯი გადადგა, საუბავოთ. მე მგონი რომ ასე ვფიქრობ, რომ არა, ალბათ ძალიან უკიდურესად უნდა ვაიძულო ჩემი თავი რომ ეს გავაკეთო, იმიტომ რომ მაშინ როგორც მენატრებოდა ჩემი ქვეყანა, ასევე ჩემი ოჯახი, ჩემი სამეგობრო, ყველა ის ნათესავი, ვინც გამორჩეულად და ძალიან მიყვარს და ეს არის ძალიან, რა ვიცი, ძალიან ცუდი რამ, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან რთულია. ამ ყველაფერს მოწდე იმის გამო, რომ უბრალოდ ცხოვრების ესეთი, როგორ ვთქვა, ზოგჯერ ცხოვრება სხვა შანს არ გვიტოვებს, ჩემო ტატო, თუმცა რთულია, მაგრამ არის რომ რაღაცა ნაბიჯებს ზოგჯერ ჩვენი საყვარელი ადამიანების გამო ვდგავთ და ეს რთულია და იმედი მაქვს საქართველოს. თუმცა ყველას მოვესალმები აქედან და ძალიან მალე უსურვებ მათ დაბრუნება სამშობლოში. და მზია პირიკაშვილის სიტყვების არ იყოს ღმერთო ისეთი საქართველო მაჩვენე, რომ აქეთ ჩვენი მოხუცებისთვის მოევლოთ იმათო. ისეთი ბედნიერი ყოფილიყოს ჩემი ქვეყანა და ჯერა რო იქნება, აუცილებლად იქნება. ალბათ წლების შემდეგ. Ну, ოდეს მე ხომ იქნება. Ну, თავარია ჩვენ ყველა ერთად მოვინდომოთ და აუცილებლად გამოგვივა. А, ესე იგი, ტელევიზიის პერიოდი მაინც ასე თუ ისე გავიხსენეთ და ეხლა თუ გაქვთ კლავაც სურვილი იმისა, რომ აი ამ სფეროში დაბრუნდეთ. Როგორც აღნიშნეთ, საკმაოდ რთულია, ხო? დიახ, ტელევიზიის პერი როგორც წამყვანი რა მოგახსენოთ, მაგრამ მიწეული ვარ ერთ-ერთ სერიალში. ახალი სერიალია, რომელიც იმედზე უნდა გავიდეს სექტემბრიდან. აა, პირველი სერია უკვე გადაღებულია. ახლა გადის შემოწმებას, ნუ და როგორ როლში მოგვევლინებით, აი საინტერესოა. ეს საოცრად პოზიტიურ როლში ვარ, როგორც ყოველთვის. წინასწარ თქმის უფლება არ მაქვს, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან კომედიური ფილმია და მე მგონი კმაყოფილი დარჩება მაყურებელი. გასაგებია. ესე იგი ძალიან მალე უკვე გიხილავთ ამ სერიალში, რომელიც იმედზე გავა, როგორც თქვენ აღნიშნეთ. კი ბატონო, და რაც შეეხება 2-ოდე სიტყვით არტ თერაპიასაც, მე როგორც ვიცი თქვენ პატარებს ეხმარებით, მათ გამოჯანმრთელებაზე ზრუნავთ და 2-ოდე სიტყვით ამ თემასაც რომ შევეხოთ. დიახ, მე ვარ არტ თერაპევტი. რა თქმა უნდა, ჩემი მუშაობებიც მაქვს, მუშაობ თიხაზე და გამოფენები მქონდა ვენეციაში და საფრანგეთში. მიწვეულიც ვიყავი ფანტებლუში კონსილიუმზე და პირველი კატეგორიით დავბრუნდი და მყავს ეხლა გადავწყვიტე, რომ არა რიგითი ადამიანები ავიყვანო, უფრო გადავერთე აუტიზმით დაავადებულ ბავშვებზე. იმიტომ რომ შედეგები ძალიან დიდი მაქვს და სამწუხაროდ ბევრია საქართველოში ამ დაავადების მყოფი ბავშვები და იცით რა, მე რეკლამა ამ დროს არ გამიკეთებია. ერთმა რომ ნახა როგორი შედეგი დავდე, მან მეორე მოიყვანა, იმან ხუთი მოიყვანა, იმან ათი და აი ასეთი იმით მუშაობ მე და საკმაოდ ბედნიერი ვარ. უზომოდ კარგი სამყარო მაქვს და სიგიჟემდე მიყვარს მე ის ბავშვები და მათაც მე ყოველ დღე მწერემ მშობლები რომ ტირიარო იყოს. კეთილ საქმეს ემსახურებით და ჩემი არც სტუდიო მაქვს. ძალიან მადლიანი საქმეა ნამდვილად და
ამას რა თქმა უნდა უფალი ხედავს და დაუფასდება ჩემს სიას ნამდვილად ეს კი თავისთავად და უკვე უფასდება კიდე ის რომ აი ესეთი ნიჭერი წარმატებული ქალბატონი მზადდება სიმღერას დაპრემიერდება ჩვენს უდარდელ ტალღაზე მე თვლი რომ ზოგადად ქართველები ყველანი კარგად ღერი ვართ ანუ გვემღერება ყოველთვის მით უმეტეს მსახიობი ადამიანი უფრო სხვა გზნობით და არტისტულად ასრულებს სიმღერებს და ეს არის რიგით პირველი სიმღერა ანუ აუდიო ვერსია და როგორ დაიბადა ამ სიმღერის ისტორია როგორია და როგორ გადაწყდა ის რომ თქვა ერთობლივი სიმღერა ყოფილიყო სანამ ამ სიმღერის ისტორიაზე გადავალ აუცილებლად მინდა მოვიკითხო და გადმოგცეთ მოკითხვა ჩვენი ძალიან ძალიან საყვარელი მსახიობისგან ძალიან მაგარი ადამიანისგან, ჩემი შვილის ნათლიასგან, ბატონი დათო როსტომაშვილისგან, ეხლა დაგვირეკა. მოვიკითხოთ. ამ მოგვიკითხა. აფსუს იყოს ახლა აქ, რამე კარგი ანეკდოტ შემოგთავაზებ და გაგვაცილებდა. ეგ მითხრა კარგი იყო, მაგრამ ცოტა შორს გაიჩი ძალიან უ ჟღრიალებდაო და რა სადღა წავიდე უკან კედელია მეთქ მე უთხარი წეღან და ჩო რანაირად ამ ღერიხარო ეს ხმაო საშულოსნო სკელიდან ამოგდის ხო რა ხდება. ეგრე მითხრა. ფათეშორის აი ისეთი ვოკალური მონაცემები როგორც ჩვენ გავს და მსგავს. აჰ, ვიცინი ხომ. ხელოვან ადამიანებს მე ვფიქრობ ეს არის ღმერთის განაბოძები და დიდება უფას ნამდვილად. მადლიერი უნდა იყოს ჩემო ტატო და არა უშოს ახა გვერდითა ოთახიდან თუ მომიწევს ხოლმე სიმღერა. ასე რომ ჩვენგან მოკითხვა ბატონო. კარგი, ეხლა მითხარით დუეტზე, სიმღერაზე, სიმღერა ძველია მე როგორც ვიცი და ძალიან საინტერესო ისტორიაც აქვს ეთერს მიღმა მოვისმინეთ გაკვრით და ეხლა მოდით მომიყევით მეც და ჩვენს რადიო მსმენელებს. ანუ ეს სიმღერა 1993 წელს მე გარდამეცვალა ძმა სამაჩაბლოს და აფხაზეთის გმირია ჩემი ძმა 22 წლის ასაკში გარდამეცვალა და ის საოცრად კარგად მღეროდა დედამ და მამამ იონიკა უყიდეს და მასე უკრავდა და მღეროდა და ჩვენ სამნი ვიყავით, ორი და და ერთი ძმა, ძმა უმცროსი იყო და ყველა სიმღერა ვიცოდით, ანუ სამხმაში ვმღეროდით ყოველთვის და გარდაცვალების მერე ვიპოვეთ აუდიო კასეტა სადაც ყველა სიმღერა იყო მის მიერ შესრულებული და ერთი სიმღერა იყო ისეთი რომელიც არ მოგვესმინა. ანუ ძმის გარდაცვალების შემდეგ მოვისმინეთ ეს სიმღერა და 27 წელი თაკო ვეძებდი ან ავტორს ან შემსრულებელს რომ ეს სიმღერა ვიღაცისგან გამეგო და ვერ მივაგენი. ამას წინათ იუმორინას მსახიობები იყვნენ ჩემთან ოჯახში ქეიფობდნენ და ერთ-ერთმა მსახიობმა მთხოვა გიტარა რომ ემღერა და დაიწყო ამ სიმღერის მღერა და იმდენად გავოცდი ცრემლებს ვერ ვიკავებდი და რომ დაასრულა ვკითხე რომ საიდან შენ ეს სიმღერა მე ამას 27 წელი ვეძებ და ესო ჩემი სიმღერაა და პირველ შეყვარებულს მივუძღვენი და კარგახანია არ მიმღერიაო. მერე გამოდგა ის, რომ ჩემ ძმას და ამ ადამიანს საერთო მეგობრები ყავდა და ერთ-ერთ სუფრაზე მოისმინა და ჩემმა ძმამ იმ წუთში ძალიან ნიჭიერი ბიჭი იყო, აითვისა იონიკაზე გადაიტანა და ჩაიწერა, რომ ალბათ არ დავიწყებოდა და ამ წელს 8 სექტემბერს ახლა გია გოდერძიშვილს 50 წელი უსრულდებოდა. მე კიდე უდიდესი მადლობა მინდა გადავუხადო ლევან გულბათაშვილს, რომელმაც პირდაპირ ეთერით თქვენი არ დაიდარდოს სახელით აღნიშნა ამ გმირის გმირობა და მიულოცა დაბადების დღე და სიმღერაც მიუძღვნა. და როდესაც სტატოს ვთხოვე, რომ იქნება მისი ხსოვნის გასახსენებლად ეს სიმღერა გავაკეთოთ, იმ წუთში მითხრა რაზია და ლაპარაკი გავაკეთოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს ძველი სიმღერა გავარემიქსეთ, გავათანამედროვეთ და როდესაც სტატომ ავტორს დაურეკა, ავტორმა ვთხოვა, რომ არ გაგვემხილა მისი სახელი და გვარი. რა თქმა უნდა, თქვენ გეტყვით, მარა რადიოში არ გამოვაცხადებ. და როდესაც დაურეკა და უთხრა, რომ მოდიო, ნახეო. ამას მე ვერ ვიტყვი ტატო, შენ უნდა მოყვე. რას უშვებით შენ სიმღერას? და რატომ არ უნდა აღნიშნოთ მისი სახელი და გვარი პირდაპირ ეთერში? რატომ არ სურს ამ ადამიანს? მე ისეთ რა, როდესაც ვკითხე, რომ რატომ არ გინდა რომ განვაცხადოთ იმდენად, ნუ იუმორისტია თვითონაც და მომხედა. გოგო, მაგ ამის თავი სადამ აქვს? მოვლენ მერეო, დამიწერე სიმღერაო, აბა შენი ჭირიმე და ამის თავი სადამ აქვს? დამანებეთ თავი, ანუ ასეთ იუმორში გადაიტანა. ასე გითხრა ჩემო თაკო, ამ სიმღერის ავტორი მარო მე ნუ პირველი ვერსია როგორიც იყო რა თქმა უნდა სრულიად განსხვავებულია ამ ჩვენ ეხლანდელ ვერსიასთან შედარებით მაგრამ ეს რომ მოისმინა ასე თქვა რომ გონი გამიუპატიურეს სიმღერა
მაგრამ შევეცადეთ, რა თქმა უნდა, რომ ის ძირითადი მიმართულება და მუსიკის ხრივაც დაუშვათ ჰარმონიულადაც არ დაღვეულიყო, შევინარჩუნეთ ძირითადი ხაზი, მაგრამ ჩვენებურად როგორც შეგვეძლო რაღაცა მელიზმებით, რაღაცა ლამაზ-ლამაზი ხოდებით. ძალიან მაინტერესებს, მეჯერ ვერ მოვასწარი მოსმენა. მე მგონი დიდება გმირებს, მე მართლა მინდა თქვა და აღნიშნო, რომ მე ბედნიერი ადამიანი ვარ, რომ ჩემ გვარში არსებობს ესეთი უდიდესი ადამიანი გმირი, რომელმაც საკმაოდ დიდი სახელი დატოვა თავისი ცხოვრებიდან გამომდინარე და მე მიამაყება, რომ გარდა იმისა, რომ მე შემიძლია გმირებს უმღერო და თქვენ კარგად იცით, ძალიან ხშირად მოსულა რაგ და მოსულა ზუსტადაც აი ესეთი სიმღერებით. იყო ესეთი ჩემი სიმღერა შენდისის გმირებზე, საქართველოზე ხო დაუთვრელი სიმღერები. პატრიოტი ხარ კი ძალიან. ამასობაში ვერც იმას. ალბათ ეს პატრიოტიზმი ეხლა უხდები, მე აქამდე ვერ ვშიფრავდი ამ სიტუაციას, ეხლა შე რო აღნიშნე ამ გადაცემის განმავლობაში, რომ 11 წლის განმავლობაში ემიგრაციაში იყავი, ალბათ სწორედ ამ 11-მა წელმა უფრო მეტად შეუწყო ხელის, რომ დღეს შენ ესეთი პატრიოტი ხარ და ძირითადად ჩვენს რეპერტუარში მე მგონი პატრიოტული სიმღერები უფრო ბევრია ვიდრე სიყვარული. თუმცა ვერც იმას ვერ ვიტყოდი, რომ თანამედროვე სიმღერებს მე ამღერი დაუშვათ, რა თქმა უნდა, ყველანაირი ჟანრში. Ну, ახლა ბაზას რომ გადავავლოთ, თვალი უფრო პატრიოტი. Ну, რა თქმა უნდა, პატრიოტული სიმღერები, მაგრამ ნამდვილად გეტყვით, რომ იმ მომენტში და იმ წლების დროს ნამდვილად მენატრებოდა ჩემი სამშობლო და ამ მონატრებას აი ზუსტად ახლა გამოხატა ალბათ იქი და მომდინარეს რა. ძალიან დიდი მადლიერი ვარ უფლისა, რომ მომცა წეღანაც აღნიშნეთ იმის ნიჭი და საშუალება, რომ მე უმღერო ჩემს ერს, ჩემს ქვეყანას და უმღერო საქართველოს. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი ბედნიერებაა და ამ შემთხვევაში კიდე ისიც ემატება ამ ყველაფერს, რომ ჩემი ბიძაშვილი, იგივე ჩემი უფროსი ძმა, კიდევ ასეთი გმირია სამაჩაბლოსი და აფხაზეთის, რომელმაც თავისი კვალი დატოვა და რომელიც სახელი და გვარიც აუცილებლად იქნება საუკუნე. საოცარი ისტორია მოვისმინეთ მართლაც, როცა 27 წლის შემდეგ აღმოაჩენ ავტორს იმ სიმღერის, რომელიც ჰქონდათ და სურვილი ჰქონდათ ის რომ მოგეძიათ და დღეს აი დაპრემიერდება და დიდი მადლობა ჩვენთან მომზანებისთვის. დიდი მადლობა მინდა თაკო ბოდისმოგიხდი გადავუხადო ქეთის, რომელიც ჩვენი მეგობარია, საერთო მეგობარია ჩემი და ტატოსი და ლომის ძილი. დიდი მადლობა, ძალიან მაგარი გუნდა. ღამებს ათენებდა, რომ ეს სიმღერა ისეთი ღირსეული გამოსულიყო, როგორც გია გოდერძიშვილს ეკუთვნოდა, რომ მიეღო მაყურებელს, რომ გათანამედროვებულიყო და როგორც ძველ მსმენელს მიეღო, ისე ახალს. ამისთვის დიდი მადლობა ქეთის. ჩვენ ბაჭბაჭა ზაზაზა. მადლობა ზ სტუდიო ზაზაზა გოჩიტაშვილს. და რაც რომელმაც თავი დააკლა მოკლედ არაჟერები და დაწერა. საოცარი ადამიანია. საოცრად ნიჭიერი. მოვიკითხოთ კი. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩემ ტატოს, რომელიც მხარში დამიდგა და ჩვენ ღამეები ვათენებთ იმისათვის, რომ ეს სიმღერა გაგვერემიქსებინა, ინტერპრეტაციების შეგვეტანა, გაგვეთანამედროვებინა და დღევანდელ დროზე მორგებული ყოფილიყო. დიახ, დიახ და კიდევ ერთხელ სამარადისო დიდება გმირებს, ჩვენ არ დავივიწყებთ მათ სისხლს, მათ დაღვრილ სისხლს, რომელზეც ჩვენ მდგევართ, რომელზეც დავდივართ და მათ სახელებს ვერასდროს ვერ დავადიწყებთ. დიახ და მადლობა სიღნაღის რაიონის მთავრობას, რომელმაც მაღაროს და ილიაწმინდას ცენტრალურ ქუჩას გია გოდერძიშვილის სახელობა მიანიჭა. დიახ და მადლობა თქვენ ჩვენთან მომზადებისთვის. ერთი საოცარი ძალიან ისეთი გადახოვა მინდა გავაკეთო და საოცრად პოზიტიური ინფორმაცია მინდა მივაწოდო თქვენი რადიო საშუალებით ჩვენს მსმენელს. დღეს საღამოს 10:00-ზე მარიტა ხვედელიძე გახლავთ ჩემი დიშვილი. სხვადასხვაშორის მასთან ერთად მე მოვიტანე დუეტი და თქვენი რადიო საშუალებით ძალიან ხშირად ტრიალებს ეს სიმღერა. იესო დაბადებულა გვახსოვს და დღეს აქვს მარიტას პირველი ტური რანინაში საღამოს 10:00-ზე. წარმატებები უსურვებთ. ყველას თხოვთ რომ უყურეთ. წარმატებები ვაჭ. უნიჭიერეს მარიტას. წარმატებები მარიტას, წარმატებები თქვენ. მადლობა მოგზანებისთვის. საინტერესო სიმღერით, საინტერესო პროექტით გვესტუმრეთ. ამ სიმღერას გზას დაულოცავ, წარმატებებს უსურვებ. ქაბატონ ია გოდერძიშვილი გვესტუმრა დღეს და თქვენთვის ყველასათვის საყვარელი შემსრულებელი ტატო გოდერძიშვილი. კედელის ძრებლები. ხო. დასრულდა ჩვენი გადაცემა.